მოგესალმებით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს მე ნანა სისვაძე გაგაცნობთ. თებერვლიდან ეროვნული ბანკი მონეტარულ პოლიტიკას ამკაცრებს. ამის შესახებ გიორგი ქადაგიძემ სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა. მისი განმარტებით სხვარმა უკვე მიაღწია იმ ნიშნულს, რომლის შედეგადაც ფასების ზრდაა მოსალოდნელი. ამიტომ სახელმწიფო მის ხელთ არსებულ ყველა მონაცემს გამოიყენებს. ეროვნული ბანკის საბჭოს თავმჯდომარე აქვე აღნიშნავს, რომ აუცილებელია დაიწყოს ეკონომიკური ზრდის 5%-იანი მაჩვენებლის შემცირების მიმართულებით გადახედვა, იმისათვის რომ ეკონომიკური პოლიტიკა ადეკვატურად ასახავდეს და პასუხობდეს ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს. ევრონული ბანკის მონაცემებით ამ დროისათვის ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 2 ლარსა და 10 თეთრს შეადგენს. ჩვენი აზრით ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურებამ მიაღწია იმ ზღვარს, როდესაც არსებობს მნიშვნელოვანი საფრთხე ინფლაციური მოლოდინები გადაიზარდოს ფასების დაში. ასევე მოგიხსენებათ, რომ დღესდღეობით ამ პროცესით ძალიან ზარალობენ ჩვენი ის მოქალაქეები, ვისაც ვალდებულებები აქვს დოლარში და შემოსავლები ლარში, ამიტომ ლარის კურსის კიდევ უფრო გაუფასურება მნიშვნელოვნად გაუარესებს მათ ეკონომიკურ მდგომარეობას, რაც საბოლოო ჯამში ასევე უარყოფითად აისახება ქვეყნის ეკონომიკას. ზემოთქმულიდან გამომდინარე, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მომდევნო კვირიდან დავიწყოთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენ ხელთ არსებული გადაცემის მექანიზმების ყველა ინსტრუმენტს. ჩვენი ჩარევა იქნება თანმიმდევრული, ეტაპობრივი და იმ მოცულობის და დოზის, რაც საჭირო იქნება მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. ამავე დროს მინდა მოგახსენოთ, როგორც იცით, ჩვენ მქონდა ინტენსიური მოლაპარაკებები და განხილვები მთავრობასთან და ასევე მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ფისკალური ნაწილი, ანუ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი მომდენო თვეებში იქნება ან დაბალანსებული, ან უკეთეს შემთხვევაში პროფიციტული. ამავე დროს მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ იმ გამოწვევების ფონზე, რაც დღეს არის ეკონომიკაში და იმ რიცხვების და მონაცემების ანალიზის საფუძველზე, რომელიც დღეს ჩვენ უკვე გვაქვს, აუცილებელია დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის 5%-იანი პროგნოზის გადახედვა შემცირების მიმართულებით და შესაბამისი ფისკალური და მაკროეკონომიკური ინდიკატორების გადაგეგმა, ანუ ახალი გეგმის გაკეთება იმისთვის, რომ ეკონომიკური პოლიტიკა ადეკვატურად ასახავდეს და პასუხობდეს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს არის ჩვენს ქვეყანაში. 30 იანვარს არასამთავრობო ორგანიზაცია სიკა საგამანათლებლო ინიციატივების ქართულმა ასოციაციამ მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდული ფორუმი გამართა. ფორუმში მონაწილეობას იღებდნენ მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის 14 სკოლის 28 მოსწავლე და სამოქალაქო განათლების 14 მასწავლებელი. ფორუმის მონაწილეებმა იმუშავეს ისეთ თემებზე, როგორიცაა გარემოს დაცვა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, საგზაო უსაფრთხოება, ინფრასტრუქტურა, შეკეთება, რეაბილიტაცია, მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება. სამოქალაქო საკითხებზე ფორუმის მიზანია ახალგაზრდებმა ისწავლონ თემში არსებული პრობლემების კვლევა, მათი მოგვარების გზები და დაგეგმილი აქტივობების განხორციელება. ფორუმი ტარდება პროგრამა მომავალი თაობის ფარგლებში. პროგრამის მიზანია სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხის გაუმჯობესება სკოლებში და აქტიური მოქალაქეების გაზრდა, მათი სამოქალაქო აქტივობის ხელშეწყობა სკოლის გარეთ აქტივობებში. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, ის ორგანიზებულია პროექტის პარტნიორი ორგანიზაციის სიქას მიერ ქვემო ქართლში და მარნეულში შეიკრიბა პროგრამის პარტნიორი 14 სკოლის წარმომადგენლები პედაგოგებთან ერთად, რომლებმაც მთელი დღის განმავლობაში იმუშავეს ადგილობრივი პრობლემების გამოვლენის და იდენტიფიცირების მიზნით. იმიტომ მოვსულ ვართ, რომ ჩვენი სოფელში არის პრობლემა, ნაგვის აგდებენ, ნაგვის ყუთები არ არის ჩვენ სოფელში. გვინდა, რომ ნაგვის ყუთები მოგვიტანონ, ნაგავს აგდებენ გზაზე. და ჩვენ არ გვინდათ, რომ ჭუჭყიანი იყოს ჩვენი სოფელი გზები, გვინდათ, რომ სუფთა იყოს. მე ვარ ჯავშანიანის სკოლის, მუშევანის სოფლიდან, მე-9 კლასის მოსწავლე ვარ.
ჩემთან არიან მოსულები, ჩემი ერთი კლასელია შაბინ ფაშაევია მოსული და ჩვენი მასწავლე ქართულის მასწავლებელი ლელა მასწავლებელი. მე დღეს ჩემი სოფლის პრობლემები გავაცანი ყველას. Თავრობის ახალი ინიციატივა, რომელიც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების არ დამუშავების შემთხვევაში სანქციებს გულისხმობს მარნეულის მუნიციპალიტეტის ფერმერებისათვის უკვე ცნობილია. ლეკა ჩხიტუნიძე არკვევდა, რას ფიქრობენ აღნიშნულზე ადგილობრივი ფერმერები. Sopel Zeretlis მოსახლეობა უკვე გაიგო მთავრობის ეკონომიკური გუნდის ახალი ინიციატივის შესახებ, რომლის მიხედვითაც იმ შემთხვევაში თუ კი სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთს ვერან არ დაამუშავებენ, ფერმერებს სანქციები დაეკისრებათ. გასათვალისწინებელია ისიც, რომ გლეხები მიწების დამუშავებას მთელი რიგი პრობლემების გამო ვერ ახერხებენ. თემასთან დაკავშირებით ჩვენ თავად ფერმერების აზრი მოვისმინეთ. ისინი სიახლეს მიესალმებიან, თუმცა აღნიშნავენ, რომ მიწის დამუშავების დროს შექმნილი პრობლემები თავად სახელმწიფომ უნდა აღმოფხვრას. Მიზანს შეტონილად მიმაჩნია მე, რომ გაუზვიდეს იმას, ვინც არ დაამუშავებს ადგილებს. სწორია, მაგრამ არის ისეთი ადგილები, რომელიც ადგილები გაყოფილია, სადაც წყლის უკმარის სოპარი გასუტე შეგვიჩერეს წყალი იმ დროს, რომ მეორეც უნდა მოგვერწყადგილებ. არ მოგვაწყდეს ხალ ამის გულის მოსავალი ვერ მივიღეთ. წყლის პრობლემა არის წელეთელში ყოველწელიცაც. კი, ვამუშავებ, მე ყველაფერი იონჯა მითესია, სიმიდი ჩემი ყველაფერი. მაგრამ ბევრი ადამიანები არის ახლა ვერ წყვენ და მიტოვებულები აქ ადგილები. წყლის გულისთვის. დადიან წყალი და ვერ მოყავს. ეს გასაწმენი არხები. სახელმწიფოს მადლობელი ვარ ბიძინაზე, ჩვენ რომ გვეხმარება ეს ორი წელიწადია, გვიხნავს მიწას. გვიხნავს, მაგრამ თავის დროზე ეხლა მიღებული უნდა ქონდეს ვაუჩერები. ეხლა თუ მიწა დამუშავდა, ჩვენ მოსავალს ვერ მივიღებთ. ხალხი ეროდეო იმას, რა ქვია, იმას დახმარების იმ ვაუჩერს. თუ შეიძლება მოგვაწოდებს დროზე, კარგი იქნება. უნდა გაუძვირდეს, რატო არ ამუშავებენ. სხვებს მიცონ მაშინ და სხვები დაამუშავებენ. ხალხს ნაკვეთები არ აქვს, უმუშევრები არიან და კონდეს ნაკვეთები ამუშავებენ ისინი. და ძალიან კარგი და სწორია, უნდა გაუძვირდეს იმად გადასახადი. მე 5 გექტარი მაგდა ვამუშავებ. ვამუშავებ კი არა, მეორე მოსხევალს ბაკეთებ კიდე, რომ ხორბალს რო ვიღებ, მე სიმიცს ესამ და ვინ გააჩერებს. მიწას მე არ ვაჩერებ, აგრონომი ვარ. მე 20 წელიწადი აგრონომოთი ვიმუშავე, თავარ აგრონომოთა. მე მიწას გავაჩერებ. სახელმწიფო გვეხმარება, ჩვენ გვაძლევს ვაუჩერს, გვა 2 წელიწადია მე უღებული ვაუჩერ, დახვნისას წამლები მოგწეს. წელს ეხლა დაგვიანებული არც ვაუჩერი მაქვს, არც მე ეხლა მაგ ნაკვეთში ხნავ, კარგი ამედებია, მაგრამ რა თქმა ხნავ, ჩემ ფულს ვიხდი ბანკიდან დავიღე. ეს ხიდა ჩემ ფულს ვიხდი და ვახნევია ტრაქტორს და თუ მოგწევენ მომუჩევრებს და თუ გვაძლევენ მოგწვენ თავის დროზე. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვებგვერდზე გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით თავრობა მიწის დამუშავების წახალისების ახალ მოდელზე მუშაობს. შესაბამისად ახალი რეგულაციები საიტზე გავრცელებული ინფორმაციით მცირემიწიან ფერმერებსა და გლეხებს არ შეეხებათ. საუბარია კერძო საკუთრებაში არსებული ათეულობით ჰექტრისა და მასივების მფლობელ კერძო პირებსა და კომპანიებზე. საიტზე არსებული ინფორმაციის მიხედვით ახალი მოდელის დახვეწაზე მუშაობა კვლავ მიმდინარეობს. მიმდინარე კვირაში რამდენიმე დღის მანძილზე მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის შენობაში ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები საჯარო მოხელეებს კონკურსის წესით არჩევდნენ. როგორ მიმდინარეობდა საჯარო მოხელეთა შერჩევის მესამე ეტაპი, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის შენობაში უკვე მეორე დღეა საჯარო მოხელეთა კონკურსის მესამე ეტაპი აქტიურად მიმდინარეობს. ხუთი მუდმივი და ერთი დამატებითი წევრისაგან შემდგარი კომისია გასაუბრების წესით ადგილობრივი საჯარო მოხელეების სიას ადგენს. კომისია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან არის დაკომპლექტებული. მათ შორის მუდმივი კომისიის წევრები არიან მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი მისი მოადგილეები, ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი, ხოლო სპეციალური სამსახურის წარმომადგენლები საჯარო მოხელეების კანდიდატთა გაცხადების მიხედვით იცვლებიან. როგორც კომისიის წევრი ნინო დეკანოიძე აღნიშნავს, კონკურსის მესამე ეტაპი წარმატებით მიმდინარეობს. ეს მესამე ეტაპი ადგილობრივი თვითმმართველობაში კონკურსანტების ოდენობა განეკუთვნება 323 კაცს, ანუ 323 კაცი არის გამოსაცდელი კადრი, მოგეხსენებათ რა სამსახურში მიმდინარეობს კონკურსი. აქედან 177 ვაკანსია არის საკრებულოს და გამგეობის ერთად, 73-ია გამგეობის და შესაბამისად დანარჩენი საკრებულოსი. კონკურენცია საკმაოდ დიდია, ფაქტურად არა გვაქვს
პოზიცია, სადაც ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი განაცხადია, ერთადერთი ვაკანტური, ერთადერთი ადგილი იყო სტატისტიკის და ეკონომიკური განვითარების განყოფილების პოზიციაზე, სადაც ერთი განაცხადი იყო, დანარჩენი ყველა პოზიციაზე კონკურენცია არის. მაღალია მოლოდინი და სხვათა შორის შთაბეჭდილება საკმაოდ დამაკმაყოფილებელია. კონკურენცია არის, კადრებიც საკმაოდ პოზიტიური. Да, გეტყვით რომ ჩვენ საიტზე უკვე დევს გრაფიკი, ანუ ყველა სამსახურის თუ რომელ სამსახურს როდის აქვს გასაუბრება. Შემდეგ ჩვენ კანონმდებლობით სამთვიანი ვადა გვაქვს დანიშნის, მაგრამ სავარაუდოდ ჩვენი გათვლით დეკემბრის ბოლოს უნდა მოხდეს საბოლოოდ შეჯამება ოქმების და საბოლოოდ მიღებული გადაწყვეტილება ყველა პოზიციაზე. 26 იანვარს გასაუბრებაზე დაბარებულნი იყვნენ ის კანდიდატები, რომელთაც განაცხადი შეტანილი ჰქონდა ჯანდაცვის, სოციალური უზრუნველყოფის, კულტურის და სპორტის სამსახურის ვაკანტურ პოზიციებზე. ჩვენ ერთ-ერთ მათგანს გავესაუბრეთ. საჯარო მოხალხეთა ატესტაციის შესახებ შევიტყვე ინტერნეტით. დიდი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ მეც ადაბედი, გამოგზავნეს ივი ხუთ სხვადასხვა სამსახურზე, შემდეგ გავიარე კონკურსის ორი ეტაპი წარმატებით. ეხლა ვიმყოფებოდი გასაუბრებაზე. Რავი, ფიქრობ, რომ დადებითი წარმოდგენა შექმნათ ჩემზე. დადებითი განწყობას ფიქრობ, რომ ყველაფერი ალბათ იქნება კარგად. ფერმერული კოოპერატივების გაძლიერება საქართველოს სასოფლო მუნიციპალიტეტებში პროგრამის ფარგლებში მარნეულში 2014 წელს ამოქმედა, რომელიც სამ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად მერსი კორპსი ახორციელებს. ემპარდის პროგრამა საქართველოში ითვალისწინებს კოოპერატივების დაფინანსებას 15,000 ევროს ოდენობით. აღნიშნული თანხა მარნეულში ორ კოოპერატივს ერგო. საკითხთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენელმა დაწვრილებითი ინფორმაცია მოგვაწოდა. ჯერჯერობით შეიქმნა 9 კოოპერატივი. არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამოაცხადეს კონკურსი კოოპერატივის განვითარების და გაძლიერების ფორმით საქართველოში და ეს 9 კოოპერატივი ჩაერთო ამ პროგრამაში. და აქედან გამოიმარჯვა ჯერჯერობით 2-მა. კიდემ სურვილი არის სადღაც 20 ფერმერული გაერთიანება. ასე ვთქვათ კოოპერატივ. თანხებზე თითოეულმა კოოპერატივმა ერთი არის კოოპერატივი ისა და მეორეა კოოპერატივი დაგო. მოიგეს გრანტები 15,000 ევრო. გაფართოვდება კოოპერატივი, მუშახელი დაემატებათ, შემოსავალი გაეზრდებათ. აი მაგალითად კოოპერატივი ისას ჰქონდა 3 ჰექტარი მარცვი და ახლა აპირებს 5 ჰექტარი მარცვის დამატებას კიდე. ეს გაიზრდება. აი კოოპერატივი დაგო. აპირებს სასათბურე მეურნეობის გაკეთებას. ჩვენთან მარნეულში არის ჩინური სათბური და იმის სტილში აპირებს სასათბურე მეურნეობების და ჩითილების გამოყვანას. 2014 წლის მაისში სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებული ინიციატივის მიხედვით შევქმენით კოოპერატივები. 24 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ავიღე კოოპერატივის სხვა წევრებთან ერთად, სადაც მარწყვი მოგყავს. მოგვიანებით დაიწყო საგრანტო პროგრამა, რომელშიც დიდი სიამოვნებით მივიღეთ მონაწილეობა. აღმოჩნდა, რომ საგრანტო კონკურსში მოვიგეთ და 15,000 ევრო გადმოგვეცა. ამ თანხის საშუალებით ჩვენ უფრო მეტი შანსი მოგვეცემა გავაფართოთ და გავამრავალფეროვნოთ სოფლის მეურნეობა. სოფელ ხიხაში მცხოვრები ოთხსულიანი ბერიძეების ოჯახის ცხოვრება გაუსაძლისი ხდება. ჩვენ მათ ოჯახში ვსტუმრობდით, სიუჟეტიდან შეიტყობთ, როგორ მდგომარეობაში უხდებათ მათ თავის გატანა და რა პასუხი აქვს აღნიშნულზე ადგილობრივ ხელისუფლებას. ათი დღეა არ მაქვს ფქვილი, ეს ერთი ბეშოტიც შეძრა მომიტანა ადრე და ათი დღეა სულ საერთოდ არ მაქვს ფქვილი და რამე. ფული არ მაქვს, რამე არა ვერ უყიდულობ, არანაირი საშუალება არ მაქვს. ასე ბერიძეების ოჯახის დიასახლისი ჩვენ გადამღებ ჯგუფს უკანასკნელ ფქვილის ტომარას აჩვენებს.
Soper Hihanshim Tore Berizabis or Sulian Jasuki Dures Gachirba, she would Soreba, or Jakistitolits, every Swadas, Dava de Bita, Dava de Puliamitum, Vers Ertimadgani, Imshem Trovashitu, Raime Sahi, Samsa Hurigamunchen de Baveri Mushabs. Ojax Hodas Kosahis problema, Machurisa, Sakwa Biscat, Bobis Sahurawis, Skris problema is any itome social doubtsolist at Usats, Romelis Amdrom de Armyuriat. Ojax Diasaklis, Shushana Berizzi, Atskadeps from Matram, the German Mimartes, Rogots Adgubriv, Social Sagendos, is a tweet Martolobas problem is Mogarebis Miznit. Abstrashvili, Oripich, Etashvili Kok, Abjamatu, Otris Suli Sash, Meorleavat Kraus. Exitwero, what was the Uleda, Schwilitz, Esmzia, Esitz, Otritwea, what was, was tuberculosiax. Aradaris, a shalaba, Arbakla, Arts, Hilpasi, Arts, Pesia, Arts City, Mosalia, Guacro, Ravit, Tavirchino, Alitz, Arguax, Saspelitz, Lisats, Gwichis, Gardaibisa, Otsivizab Tarik with Gas, Gazebi Guakdar, Musha of Saradaira, Esha Saida Dabdahot. Esegi ara agvistoshi dagedishneba ara rotsa agvistoshi rom shevtane es gadatsxadi 11000 mkonda kula mere ekhla rom shevitane 17000 saidan ra vakav 17000 kulebis ro de sotsialuri ar mekutlis khelpas me arghebulo pensias me arghebulo abgeobashi ki viqav ჯერ მათ ადრესებ თავაზეს რომ 200 ლარია დახმარებას გაგიწევთ და ისიც არ ამიღია. 23 წლის მზევინარ ბერიძემ საჯარო სკოლის დამთავრება უკიდურესი სიღარიბისა და წვავე დაავადება ტუბერკულიოზის დიაგნოზის გამო ვერ შეძლო. მისი ოცნება განათლების მიღება არათა ოჯახი სიდუხჭირის განიხსნას. მეცხრე კლასიდან მინდა დასწავლო, მაგრამ საშუალება არ გქონდა იმისა რომ მესწავლა. მეცხრე კლასიდან გამოვედი, იმიტომ რომ სწავლისათვის წიგნები არ გქონდა და რამე საშუალება არ გქონდა ოჯახში. ფეხსეც არ გქონდა, ესეთი დრო იყო რომ არ გქონდა ფეხზე ჩასაცმელი რამე. ვითხოვ რომ დაგვეხმაროს თავრობამ, რომ წვეთი ჩამოდის იმაში სახლში, როგორც გარეთ წვიმს, ისე წვიმს სახლში, შია. Chemist Otsnebaris Saula. Immedia or dismay, I'm ecstatic. Berizebis problem is Shasaheb Chenik Adam Kebich Gupi Marneuli Social Rimum Sahureo Bisagen Tosetsuya, Sam Sahuris Armumat Gelebichon has interviews or Samboben in Miskamorum, Matit Kmit Mat Arakt personal reinformatis, Casa Jarobi Suplebatumta Agnish Navenrum, Berizebis Ojaks, Chudmetiatasi Kula, Oxrats Mat Sashual Basaradlus, Agnish Nulojaks, Social Rat Dautsolist Adusimianijon. Chuen agritwavet suet adglobriu tuit martolobas da aghnishul zeb asokhi kamgeblis muadgiles zaurt apatadis ganovisminet. 2015 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებულია აი ასეთი გაჭირვებული ოჯახებისთვის დახმარების თვის თანხა მოგმართონ განცხადებით, განცხადება როგორც კი შემოვა შევისწავლით, იმიტომ რომ ახლა დგება კომისია, რომელიც სულ ახლო მომავალში დაიწყებს ფუნქციონირებას და შესაბამისად მოხდება შესწავლა დაზიანების ხარისხისა და იქნება მატერიალური დახმარება გამოყოფილი შეხედვით რაოდენობით. Berizebis Otxuliani ojakhis tsevrebs am siujetis nakhva savaraudot mezobeltan mouzevt, radgan khelmokleobis gamo mat elektroenergiis momsakhvireobis sapasuri ver gadaikhades. Daakmoqopilebs tu ara mat adgilobrivi khelisuflebis pasuxi, es chveni momdeno siujetebis tema. Suppose RTL Shisa, Suppose Samuel Nio Danish Nulebis meets his Nakota Bismort, what's Lebia problema? Robert Sadgillo Brevibiats had been Agnish Nus, Arxi, Aras or a Cheshire Bullet, Liz Gamanat Silibis problema temateba. Chonisujeted and Shade Optras adds had been Marneulis municipalities, Hramalgeti system a Bismartu Samsahushi. Yes, Hali Modioda, act normal Rasiko Gaketebuli, Quelapi, Ahaliga Ketebuli, yes, Gaketebuli, Gaketebuli Quiamas, yes, Arichas Muris, I just not say this, Nahavari. Ხალი მიდის იქით. ეს ასეთი უნდა გაკეთებულიყო აქეთ გვერდზე, აქეთ ორიო ხარეს უნდა გაკეთებულიყო დასაკეთ. პრობლემა არის ეს, რომ წყალ ჩვენ ვერ დავკეთებთ და წყალს ვერ მიიღებს ეს სოფელი აქედან. მაკეთ ხარეს უნდა იყოს დასაკეთი, როცა უნდა დაიკეტეო მაი წამოა წყალი აქეთ, როცა უნდა იქი დაიკეტება წავა იქით წყალი. ეს გაკეთებული საქმე ესე. მთელი არხი უნდა გაივსოს ახლა. წყლით, რა ბეტონებით რომ წყალი წამოვიდეს აქეთ.
Ასე გოჩა სისვაძე სოფელ წერეთელში არსებულ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების მორწყვის პრობლემას გვიყვება. Იგი როგორც სარწყავი წყლის ნაკადის სიმცირის გამოჩივის, ასევე აცხადებს, რომ წყლის ჩამკეტი მოწყობილობა ხრამ არხზე არასწორადაა ჩაშენებული. ამრიგად წერეთლის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების მორწყვა და წყლის მიმართულების შეცვლა მოსახლეობას საკუთარი ძალებით უხდება. Აღნიშნულ პრობლემაზე ხრამალგეთის აუზების სისტემების ხელმძღვანელ ალეკო შუკაკიძეს გავესაუბრეთ. Როგორც ის აღნიშნავს, აღნიშნულ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და პრობლემა ერთ თვეში გადაწყდება. Აღნიშნულ პრობლემას ამ წელიწად ჩვენ მოვაგვარებთ ყველა მიზეზ გარეშე გეუბნებით ამას აკვირდებით. Გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მოგვეცაუფლება ყველა შიდა სამეურნეო ქსელზე დავიწყოთ წმენდით სამუშაოები. Და სულ მოკლე ხანში ალბათ ერთი თვის განმავლობაში ჩემი მექანიზმები გადმოვლიან მაგ ტერიტორიაზე, გაწმინდან მაგას თავიდან ბოლომდე. Და ვეცდებით, რომ გრაფიკულად მივაწოდოთ აღნიშნულ ტერიტორიაზე წყალმომხარებლებს წყალი. აღნიშნული ადგილი ძალიან კარგად აღვა შესწავლილი, ჩვენ შაშანაც გვინდოდა მაგ ადგილზე წმენდის სამუშების ჩატარება, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო გადაიდო. Წერს მათ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ აი ეს ტერიტორია, რომელიც უკვე ყამირივით არის გამხდარი და წყალი არ მიეწოდება, წელს ყველა ვარიანტში, ყველა მიზეზგარეშე მივაწოდებთ მაგ მოსახლეობას წყალს. ჩამკეტი არ არის მატერიალურად პრობლემა, წყლის პრობლემა, მათ პრობლემა წარმოიშო იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ ერთი ეგარხი რკინიგზის ქვეშ გადის და მათ გასაწმენდია პატარ-პატარა ადგილები. Magas ყურადღებას მივაქცევთ, გავწმინდავთ და წყალსაც დავამატებთ, რამდენი საჭირო იქნება მივაწოდოთ ჩვეულებრივად წყალს. Ianuars, Marneulis Demokratiuli, Chartulobis Centris, Organizebit Amave Centrshi Gaimarta, Diskusia, C Hepatitis Shesakheb, Diskusia Simonatsilioba Miigo, Daavadebata Kontrolisa da Sazogadoebrivi Jandatsvis Centris Khemzghvanelma da Ekim Infektsionistma. Diskusiashi Chartuli iqven studentebi, Mosstavlebi, Khalta Klubis Tsevrebi, Arasamtorobo Organizatsiis Tsarmomadgenlebi da Sva Daintereseebuli Mokhalakheebi Shekhvedra Gaiksna, C Hepatitis Temaze Marneulis Televiziis Momzadebuli Siujetit. Shegakhsenebt rom Sakartvelos თავრობისა და ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით 2015 წელი C ჰეპატიტის ბრძოლის წლად გამოცხადდა პროექტი, რომლის განხორციელება მიმდინარე წლის თებერვლიდან იგეგმება, დაავადების პრევენციას, დაავადებულთა მედიკამენტებით უზრუნველყოფასა და აუცილებელი მომსახურეობის მიწოდებას გულისხმობს. Marneulis Demokratiuli Chartulobis Centrshi dghes imarteba C hepatitis shesakheb shekhvedra da aseve sainformatsio kampania C hepatitis shesakheb. Moztsauli qvaus sazogadoebrivi jandatsvis tsentris tsaromadgeneli, aseve ekhimi infektsionisti, romelits auditorias ganumartavt C hepatitis shesakheb miatsvis informatsias da chveni mizania shevuertet im kampanias, romelsats romlis initsiativitats gamovida jandatsvis ministri. Es ghonizieba, romelits dakavshirebulia C hepatitis mkurnalobas profilak დიგას ძალიან მეტად მნიშვნელოვანია. მოსახლეობას მიეწოდება ინფორმაცია, რა არის C ჰეპატიტი, რა გზით გადადის და როგორ უნდა ვებრძოლოთ. C ჰეპატიტი ძირითადად გადადის სისხლის გზით და მეტად სარისკო არის სხვადასხვა ინექციები, სტომატოლოგიურ კაბინეტებში ყოფნა, თუ არ არის შესაბამისი ჰიგიენური და სტერილიზაციის პირობები დაცული და შემდეგ წავე პროცესი C ჰეპატიტისა გადადის ქრონიკულ პროცესში. ეს დაავადება არ არის პირველ ეტაპზე შემაწუხებელი, თანდათან მძიმდება დაავადება და გამოსავალი მეტად მძიმეა, მაგრამ ახლა რადგან პროგრამა არის, სახელმწიფო პროგრამა მკურნალობის, ეს მეტად მნიშვნელოვანი არის და ძალიან კარგი გადაწყვეტილება სახელმწიფოს მიერ მოხდება ავადმყოფების პროგრამაში ჩასმა და შესაბამისი მკურნალობა. დღეს მარნეულის მეხუთე საჯარო სკოლის მოსწავლეები უერთებდით აქციას ერთად ვებრძოლოთ C ჰეპატიტს და ჩვენ ეს აქცია მიგვაჩნია მნიშვნელოვნად, რადგან
ნებისმიერ ჩვენგან შეიძლება ეს შეეხოს და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ როგორ ებრძოლოთ ამ დაავადებას. ეს შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც უერთდება მთელი საქართველო, ჯანდაცვის განცხადებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცეჰეპატიტის და აქაც მარნეულში ტარდება ცეჰეპატიტის ტრენინგი, ასე რომ გაიგოს მარნეულის მსახურება. თუ როგორ უნდა ვუმკურნაოთ და როგორ უნდა ებრძოლოთ ამ დაავადებას. სოფელ ხიხანის მოსახლეობა ზამთარ საკუთარი ძალებით უმკლავდება. გარდა ამისა, მათ სასმელი და სარწყავი წყლის გზის პრობლემა აქვთ, რას აცხადებენ აღნიშნულზე მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივ თვითმმართველობაში. ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიხანში არსებული 130 კომლი ოჯახი ზამთარში გათბობის გარეშეა დარჩენილი. მოსახლეობა საკუთარი ძალებით ეზიდება ტყიდან შეშის ნარჩენებს, რის გამოც მათ სპეციალური სამსახური აჯარიმებს. სოფელს არ გააჩნია მოწესრიგებული სატრანსპორტო გზა. სასმელი წყალი კი დღეში ერთხელ მოდის, ისიც 20 წუთის განმავლობაში. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან ხიხანში არამიზნობრივ თანხის განაწილებაზე ამახვილებს ყურადღებას. მათი თქმით, სოფლის დახმარების პროგრამით გათვალისწინებული თანხა გარე განათების ნაწილობრივ სამუშაოებს მოხმარდა, თუმცა ეს სოფლისთვის არ იყო პრიორიტეტული. გარდა ამისა, სოფელში არ არის სარწყავი წყლის სისტემა, რაც მოსახლეობას საშუალებას არ აძლევს სოფლის მეურნეობას მიჰყოს ხელი. როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ, მათ თავის გატანა უკიდურეს გაჭირვებაში უხდებათ. რაც შეეხება საშემოდგომაზე შეშების მოტანის შესახებ იყო, ვერ მოვიდა ნახევარზე მეტი აქ ოჯახები იყო გათბობის გარეშე დარჩენილი, მიდიოდნენ ჯაგებს ჭრიდნენ, რაღაცა მეზობელს გაზის ტრუბები არის აქა, დაახლოებით აქ 5-6 წელიწადია, მაგრამ გაზი არ მოქმედებს, არ არსებობს ოჯახი, რომ წყალი არ ჩამოდიოდეს სახურავიდან. ხება გზა არის ერთადერთი ცენტრალური გზა, ისიც დანგრეული. აქ რო გაწვინდება ვაფშე ისეთი ტალახი დგება, რომ ფეხით ვერ გაივლი. გარე განათებასთან დაკავშირებით დაახლოებით 30 ლამპოჩკა დადგმული, ისაც ცენტრალური ქუჩის მესამედია ალბათ განათებული, დანარჩენი გასანათებელია ისე. მიწები გვაქვს, არის გასაფორმებელი კი ამართალია, მაგრამ გვაქვს მიწები, არენით არის აღებული, მაგრამ ვერ ვამუშევთ. ტექნიკა არ არის, ერთი არის სულ ერთი ტრაქტორი, ან ორი ტრაქტორი, ერთი კულტივატორი, მეორე ხნა, რომელიც ხნავს 110 ლარიღის ჰექტარის მოხნა. სანახოს გლეხმა ახლა 110 ლარი, რომ იმას აღაფრის იმედი აღარ გვაქვს ამთავრობის, იმიტომ რომ ამთავრობა რაც შექმნიდა, იმის 1% არ შეგვისრულა. როცა გამოდიან და საუბრობენ, ანუ ეს თანამდებობის პირები, რომ გვინდა ევროკავშირი, ხიხანის პრობლემიდან გამომდინარე კი არა, ბევრ სოფელს აქვს ისეთი პრობლემა, რომ ევროკავშირზე რასაც უძახიან, ეგენი ევროკავშირში საქართველო უნდა იყოს სრულიად ჩამოყალიბებული. ასე მგონი ამ მსგავსი პრობლემებით, რა პრობლემას დღეს ამ გლეხ ხალხ ჭრის, ამ პრობლემებით ევროკავშირში ვერ შევალთ. სოფელ ხიხანში არსებული პრობლემების შესახებ გამგებლის მოადგილეს ზაურ ტაპატაძის გავისაუბრეთ. ხიხანში 2014 წელში პრობლემა ჰქონდა და გავხსენით: საბავშვო ბაღი, ერთი სართული, მეორე სართულს გაუკეთებთ კაპიტალურ რემონტს წლევანდელ წელს, ასე რომ საბავშვო ბაღის პრობლემა მოგვარებული იქნება. გარდა ამისა, სასმელი წყალი გაკეთდა ხიხანში, გარე განათების პრობლემა დასასრულებელია და მაგასაც დავასრულებთ 2015-ში, უფრო ასე. ცუდი მდგომარეობაა შიდა გზებთან მიმართებაში. გათვალისწინებული გვაქვს ბიუჯეტში თანხები შიდა გზების მოვლა შენახვაზეც და მის მიმდინარე შეკეთებაზეც. გავითვალისწინებთ ხიხანის მდგომარეობას და შეძლებს დაგვარად დაეხმარებით 2015-ში. სასოფლო სამეურნეო მიწების მორწყვასთან დაკავშირებით ცენტრალური წყალმომარაგების კომპანია დიდ პროექტებს ახორციელებს მარნეულში. 5 ცენტრალური არხის კაპიტალური შეკეთება ხდება და აღდგენა მისი, და შესაბამისად ხიხანის პრობლემებიც ჩართული იქნება ამ პროგრამაში. თვითონ სარწყავი წყლის პრობლემა წლების განმავლობაში იდგა მარნეულში, 2014-ში ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა და ეს პროექტები გრძელდება 2015-ში და ალბათ მომავალ 2016-შიც. სოფელ ხიხანში არსებული სიუჟეტში აღნიშნული პრობლემები წლებია არსებობს. ახალგაზრდებს კი ვითარების გამოსწორების იმედი საბოლოოდ დაკარგული აქვთ.
29 იანვარს მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაცია ინოვაციებისა და განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა პროექტ სახელწოდებით სახელმწიფო 3.0 რეფორმების ახალი ტალღა ფარგლებში მარნეულის ახალგაზრდებთან შეხვედრა გამართეს. პროექტის მიზანია შექმნას მექანიზმები, რომელიც იმუშავებს პრობლემების ინოვაციურ გადაწყვეტაზე და ხელს შეუწყობს საინიციატივო ჯგუფების ფორმირებას. აღნიშნული პროექტი 12 თვითმართველ ქალაქში ხორციელდება. Ეს გახლავთ ინოვაციების განვითარების ფონდის პროექტი 14 თვითმართველ ქალაქში ხორციელდება, მათ შორის მარნეულში. მთავარი იდეა გახლავთ ჩვენ კონსოლიდირებას ვახდეთ ინოვაციურად, კრეატიულად მოაზროვნე ახალგაზრდებს, ვასწავლით თუ როგორ უნდა იმუშაონ პრობლემების გადაწყვეტებზე. არსებობს მეთოდოლოგია კონკრეტული, PBL-ი, ესეთ ამერიკული მეთოდოლოგია, და ამ მეთოდოლოგიის გამოყენებით მივლენ კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტის გზებს შეიმუშავებენ ახალგაზრდები. ამასთან ერთად ხდება, რომ ეგრეთ წოდებული არაფორმალური განათლების ფარგლებში ვასწავლით საჯარო გამოსვლებს, დებატებს, ეფექტურ კომუნიკაციას და ისე სხვა ლექციებს ამ პროექტის ფარგლებში. ეს არის პროექტი, რომლის მსგავსიც არამხოლოდ ქართულ სივრცეში, ზოგადად აღმოსავლეთ ევროპაშიც დღემდე მსგავსი არაფერი არ განხორციელებულა. სწორედ ეს პროექტი უზრუნველყოს ჩვენი რეგიონების და ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ვტუმრობთ ქალაქ მარნეულს. ჩვენ ყველა ის გამოწვევა ძალიან კარგად გვაქვს გათვითცნობიერებული, რა მიმართულებითაც უნდა ვიმუშაოთ ამ რაიონში. სახელმწიფო 3.0 არის ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი, რომელიც ჩვენ ახალგაზრდებს გვთავაზობს ძალიან ბევრ შესაძლებლობას. ჩვენ შეგვიძლია გავიხმაროთ ცოდნა, ვისწავლოთ, როგორ უნდა გადავჭრათ სხვადასხვა პრობლემები, გავიგოთ ბევრი რამ სხვადასხვა საკითხის შესახებ და მიმაჩნია, რომ ამის გავსი პროექტი მე პირადად არ შემხვედრილა. ჩვენ ყველა სკოლას შევატყობინეთ ამ პროექტის შესახებ და ბევრი ბავშვი დაინტერესდა, როდესაც გაიგეს რამდენ შესაძლებლობას, რამდენ შანსს გვთავაზობს ეს პროექტი და აქტიურად არიან ჩართულნი. იმედია მომავალშიც გაგრძელდება ეს აქტიურობა. ეს იყო ჩემსხალთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ამით გემშვიდობებით. აზერბაიჯანურ ენოვანი საინფორმაციო გამოშვება კი დაიჯესტის სახით შემოგიერთდება. კარგად ზანდებოდეთ.